როგორი არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა საქართველოში უკრაინელი მოქალაქეების და რა სჭირდება დღეს მათ. სოფია ქამუშაძე, კავკასიის პროგრამის დირექტორი, შემოგვერთდა უკვე სტუდიაში და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა დაპატიჟებისთვის. ძალიან საინტერესო თემა შევეხეთ დღეს. კავკასია უკრაინის კრიზისის პირველივე დღეებიდან რეაგირებს და ცდილობს დაეხმაროს უკრაინელებს საქართველოში. და ხაზგასმით უნდა აღნიშნოთ მათი ეკონომიკური საქმიანობა. ჩვენი პროგრამების დახმარებით დაიწყო პრინციპში წელიწადია უკვე დასაქმებისა და თვითდასაქმების კომპონენტები, რამაც საკმაოდ აქტიური ფაზა მიიღო. დღესდღეობით ჩვენ დაახლოებით 50-ზე მეტი პროექტი იგეგმება დასაფინანსებლად, 21 მათგანი უკვე ჩაშვებულია საქმიანობას მთელი საქართველოს მასშტაბით და მიუხედავად იმ გამოწვევებისა, რაც დღეს უკრაინელებს აქვს საქართველოში ბიზნესთან მიმართებაში, ახლა გავმეორდები და ახალს ვერ ვიტყვი არაფერს, რომ იგივე საკანონმდებლო კომპონენტი, იურიდიული მხარდაჭერა, ფინანსურ ინსტიტუციებთან ხელმისაწვდომობა, ამ ბარიერებთან ერთად გვაქვს ცოტა ენობრივი კომპონენტიც, რომელიც მათთვის ჯერჯერობით გადასალახია. მაგრამ უნდა ხაზი გავუსვარო თვითონ ბიზნეს იდეების თვალსაზრისით, ნამდვილად გვაქვს მრავალფეროვნება. ხო, სოფო, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და მივიდეთ აი ამ კომპონენტზე, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც გამოვითხოვეთ საქსტატიდან მსგავსი სტატისტიკა თუ რომელ სექტორში იყო ლიდერი, ხო, უკრაინული ბიზნესების ნაწილი, ძირითადად იყო მაინც კომუნიკაცია, ინფორმაცია, ხო? აი თქვენთან მოსული პროექტების უმრავლესობაში რა დომინირებს და როგორც ვიცი, გარდა თბილისისა და დედაქალაქისა, ისინი რაიონებშიც საკმაოდ აქტიურად არიან და იწყებენ ბიზნესებს. ნამდვილად და დაგეთანხმოთ, გარდა თქვა IT სფეროსი და ახალი თანამედროვე ტექნოლოგიების, რომელიც ხათაშორის საკმაოდ პროგრესულად იყო არის უკრაინაში, ამ თანამედროვე ტექნოლოგიების გადმოტანასთან ერთად ისინი არიან დღესდღეობით ჩვენს პროგრამებში ჩაშვებული სერვისის სფეროში, მომსახურების სფეროში, ძალიან ეხერხებათ და საკმაოდ კრეატიული მიდგომები აქვთ, ხელთ შექმნილია ესეთი ნიფთების წარმოებასთან მიმართებაში. საკმაოდ საინტერესოდ უყურებენ ჩვენს საბაზრო ეკონომიკასაც და მიგნებებით საკმაოდ საინტერესო აქვს, ნამდვილად პოულობენ იმ ნიშებს, სადაც შეიძლება თვითონ დასაქმდე და მართალი ხართ. ეს არ არის მარტო თბილისი ან დიდი ქალაქები, მთელს ქვეყნის ტერიტორიაზე, სადაც უკრაინელები დღესდღეობით ჩასახლებულები არიან ამ კრიზისის ფონზე. ეს არის ბათუმი, ქუთაისი, ისეთი პატარა ქალაქი როგორიც ბონისია, ხობი, სამეგრელო, ანუ სადაც კი ისინი დღესდღეობით არიან განლაგებულები, ყველგან ცდილობენ დაიწყონ დამოუკიდებელი ეკონომიკური საქმიანობა. აქ რა თქმა უნდა ხაზი უნდა გავუსვა იმას, რომ არა მარტო თვით დასაქმება, ასევე დასაქმების კომპონენტიც მოყვება ამ ყველაფერს, რადგან ცდილობენ, რომ მაინც თავიანთი თანამოქალაქეებთან ერთად დაიწყონ ეს ეკონომიკური საქმე. სოფო, უმეტესად საქართველოში მათი მხრიდან მესმის, რომ კრიზისმა განაპირობა, რომ მათ საქართველოში ფინანსური სტაბილურობისთვის დაიწყონ აქ ჩვენთან ერთად თანაცხოვრება და ნულიდან ყველაფრის შექმნა. თუმცა საინტერესო არის, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, მათ ჰქონდათ და აქვთ უკვე საკუთარი დასაწყისისთვის, თუნდაც მცირედი კაპიტალი, თუ ყველაფერს ნულიდან იწყებენ და ამ შემთხვევაშიც ნულიდან იწყებენ გრანტის მოძიებასაც? რა თქმა უნდა, ეს უნდა გავმიჩნოთ, ყავს რეალურად ორი კატეგორიის უკრაინელი ქვეყანაში, რომლებიც კონფლიქტის უფრო ადრე პერიოდში ჩამოვიდნენ და მათ ინვესტიცია შემოიტანეს ქვეყანაში და დაიწყეს საქმიანობა, და ასევე ყავს კონფლიქტის მერე შემოსული ადამიანები, რომლებსაც რეალურად ესეთი საგრანტო კონკურსები, მათთვის არის ის შესაძლებლობა, რომ სასტარტო კაპიტალი ჰქონდეთ. რა თქმა უნდა, რთულია ახლა აქ ვისაუბროთ იმაზე, რომ ძალიან დიდ საინვესტიციო პროექტებზე ვისაუბროთ, მაგრამ საუბარი გვაქვს, რომ მათთვის ხელმისაწვდომობა ქართულ ფინანსურ ინსტიტუციებთან მაინც ჯერჯერობით არის შეზღუდული რიგი ბარიერების გამო. და ასეთი საგრანტო კონკურსები ხელს უწყობს ზუსტად აი ამ სასტარტო საპილოტე პროექტების დაწყებას და ეს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც ვიცით, ახლა არც ერთი ბიზნესი არ იწყება ნულოვანი კაპიტალით, ამიტომ რა თქმა უნდა, გარდა ფინანსური შენატანისა, ესე ვთქვა, და თანამონაწილეობისა, ჩვენ ვითვალისწინებთ მათ ძალიან ინდივიდუალურად, ვითვალისწინებთ ყველა პროექტის ფორმას, სახეს, შინაარსს და
მდებარეობას და აქედან გამომდინარე ხდება მათი შეფასება და რა თქმა უნდა შესაბამისად განხორციელება. მას შემდეგ რაც ქიერკავკასიამ შეაფასა და გამორჩეული ბიზნესებით დაინტერესდა, რომლებიც ამ საგრანტო პროგრამაში ჩაერთვნენ და არიან პოტენციური ბენეფიციარები. რამდენად წარმატებული ბიზნესი შეიძლება რომ იყოს საქართველოს და რამდენად სჭირდება საქართველოს ბაზარს და თუ არის ამ სიაში ისეთი, რაც ძალიან სჭირდებოდა ჩვენ ქვეყანას, აქამდე არ იყო და რატომ არ იყო, რა გამორჩეული რაღაცა უნარები აქვთ მათ იმისთვის, რომ საქართველოში შექმნეს რაღაც ახალი? მე თავიდანვე აღვნიშნე, რომ რა თქმა უნდა არის რაღაც სტანდარტული ბიზნესის სახეობები, სერვისი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გვაქვს განსაკუთრებულად გამოყოფილი IT სფერო, მაგალითად, ხო? და ამ ადამიანმა თვითონ აღმოაჩინა, რომ საქართველოს ბაზარზე ესა თუ ის კონკრეტული სერვისი, რომელიც სპეციფიკურ პროგრამირების ფორმატს გულისხმობს, საერთოდ არ არსებობდა. ამიტომ ჩვენ გვაქვს ეს ბედნიერება, რომ გარდა იმ გამოცდილებისა, რაც მას აქვს, რაც მოყვება ამ ბიზნესს, მან ასევე შემოიტანა ახალი სერვისი და ახალი ტიპის სახეობის ბიზნესი დანერგა საქართველოს. წარმატებას თუ გავზომავთ, ალბათ თავიდანვე ეს პროექტი ამ პროექტის წარმატებულობა უკვე პირველივე ნაბიჯებიდან არის განსაზღვრული. რატომ? იმიტომ რომ რეალურად კონკურენტი არ არის, აბსოლუტურად ახალი იდეა და რა შეიძლება მაგალითებზე რომ ვისაუბროთ, იმაგეთეთ, რა არის ისეთი, რაც ქართველს არ შეეძლო, ხო, გაიგეთ? ანუ ბოთ არ გვიფიქრე. არ გვიფიქრე, იმიტომ რომ ეს სუვიცი, აი ქამათ ძალიან მარტივია, ხო? ძალიან ახლა მაგალითად კიევური ნამცხრების და ტორტების გამოცხობა, როგორც ჩვენ ახლა ჩემი ბავშვობიდან მომდინარე, ძალიან ესეთი ნოსტალგიური თემა იყო და რეალურად თბილისში ჩვენ არ გქონდა კიევური ნამცხრის საცხობი, ესე ვთქვა. წმინდათ, რომელიც სუფთა კიევური, რომელიც პირველად დაარსდა თბილისში და დაიწყეს მერე უკვე, ანუ რაღაც ალბათ აქ ისტორიული მომენტიც არის და ეს, მაგრამ ფაქტი იყო, რომ თბილისში ეს არ ხონდა. არის ასევე IT სფეროში სპეციალური სატრანსპორტო სისტემის დანერგვა ხდება, რაღაც GPS მონიტორინგის სისტემის, რომელიც რეალურად არ იყო ჩვენთან. და ამ ადამიანმა შემოიტანა თავისი პროგრამა, თავი დაიწერა ეს პროგრამა და ხდება მისი დანერგვა. ამიტომ ერთი მხრივ ჩვენთვის ეს რაღაცა მესამე თვალია, რომელიც კარგად აფიქსირებს ჩვენს გეფებს, ჩვენს ბაზარზე არარსებულ ალბათ სერვისებს, ვისებს პროდუქციას და ასე შემდეგ და ამ ადამიანებს აქვს საშუალება, რომ ეს თავის გამოცდილებასთან ერთად ასევე ახალი თემები შემოიტანონ ჩვენ ბაზარზე. ეს არის ის, რაც საქართველოს ეკონომიკისთვისაც ძალიან მომგებიანი და ძალიან კარგია და დასაქმების ნაწილშიც ცხადია ქართველებისთვის, ჩვენთვისაც, ადგილობრივებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა თქვენ არ გეკნებათ, არ გაქვთ რა თქმა უნდა მხოლოდ უკრაინულ ბიზნესებთან შეხება, რომლებსაც აფინანსებთ ხო მცირე და საშუალო მეწარმეებს. მაინტერესებს, რამდენად განსხვავებული ხედვა აქვთ მათ ბიზნესის მართვის? ანუ რა აკლიათ ქართველებს, შედარება თუ შეგვიძლია გავაკეთოთ და რა აქვთ მათ, რამდენად წინარიან ბიზნესის მართვის ნაწილში? რა თქმა უნდა, ქიაკავკასია რამ წლების მანძილზე აფინანსებს სხვადასხვა ტიპის ბიზნესებს მთელი ქვეყნის მასშტაბით, დაწყებული სოფლის მეურნეობის დარგიდან, დამთავრებული გარემოს დაცვით და ასე შემდეგ. და ჩვენ გვაქვს საკმაოდ ესეთი კარგი შესადარებელი მაგალითები და ალბათ ამ შემთხვევაში, რასაც უკრაინულ ბიზნესებს და უკრაინულ სტარტაპებს მოდით ესე დავარქვათ, ხაზგასმით შემიძლია ვთქვა, რომ ამ ადამიანებს მოყვებათ საკმაოდ განსხვავებული ბაზრის გამოცდილება უკრაინიდან. ამიტომ ამის რეფლექსია ქვეყანაში ხდება საკმაოდ ძალიან მოკლე პერიოდში. შეიძლება საქართველოში გარკვეული ტიპის ბიზნესებს ჩვენ გვაქვს, ალბათ ჩვენ სამშობლოში ვართ და ვთვლით, რომ გვაქვს საკმარისი დრო იმისათვის, რომ დამნერგოთ და ამას არ ჭირდება რაღაც აქსელერაცია. უკრაინელების შემთხვევაში გამოცდილებას მოყვება ასევე ძალიან სწრაფი რეაგირება, რადგან მათ იციან, რომ მათი ფინანსური შემოსავლის წყარო არის ეს საქმიანობა. ამიტომ ეს განსხვავება გვაქვს. ის, რაც შეიძლება ვთქვათ, ქვეყნის მასშტაბით ჩვენთან გაკეთდეს ერთი წლის მანძილზე, ამ ადამიანებს რეალურად უწევს რამოდენიმე თვეში მოერგონ, ადაპტირდნენ და დანერგონ. ამიტომ შესაბამისად ეს, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ საკმაოდ შეიძლება სტრესულიც არის, განსაკუთრებით როდესაც რაღაც წინააღმდეგობებს, მაგრამ მეორე მხრივ საკმაოდ აზარტული პროცესიც არის, რადგან საკმაოდ კომპლექსურია, ხო? როცა მოკლე პერიოდში გიწევს რაღაცის დანერგვა, ამას ჭირდება საკმაოდ დიდი, მე მგონი, გარდა თქვა გამოცდილებისა და ინტელექტუალური ბაზისა, ასევე ძალიან დიდი ბრძოლის უნარი და ნამდვილად ამას ხაზი უნდა. მითუმეტეს როდესაც ის ციფრები გვაქვს, რაც ხო, ომის შემდეგ განსაკუთრებით საქართველოში დარეგისტრირდა და ომამდეც იყო საკმაოდ ბევრი უკრაინული ბიზნესი და
საინტერესო არის იმ მითუმეტეს რომ 2023 წელს 1 ოქტომბრის მონაცემებით ჯერ კიდევ 2000-ზე მეტი უკრაინელი ბიზნესი დარეგისტრირდა. მათ აქვს ძალიან მრავალფეროვანი, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ბიზნესის ხედვა, მართვა და სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ ისინი. საინტერესო არის ეს ყველა ბიზნესი, რომელიც საქართველოში დარეგისტრირდა დღეს მოქმედია, საქართველოს ბაზრისთვის და ადგილობრივი ბაზრისთვის კეთდება თუ ისინი გეგმავენ და არიან ისეთები, რომლებსაც უნდათ რომ საქართველოდან ექსპორტზე გაიტანონ, როგორც უკრაინული სახელით. აქ ამ შემთხვევაში ალბათ გვაქვს ძალიან კარგი ესეთი მაგალითები, რა თქმა უნდა არის. ჩვენ გვაქვს მაგალითად უნიკალური, აი თქვენ კითხეთ წინა შეკითხვაში და გამოვჩა რომ გვაქვს ქართული მაწვნის, ანუ ნაყინი, ეს არის ქართული მაწვნის ნაყინი, რომელიც ქართული ტექნოლოგიის მიერ არის შექმნილი, მაგრამ უკრაინელთან კოლაბორაციასთან ერთად არის დღეს ბაზარზე წარმოდგენილი და რა თქმა უნდა იმდენად ახალი ნოვატორული პროდუქტია, რომ ისინი პირდაპირ ესეთი განაცხადი იყო ხმამაღლა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ექსაექსპორტოდ გავიტანთ. ამ შემთხვევაში კარგი მაგალითია უკრაინული და ქართული კოლაბორაციის, სადაც ერთის ხრივ ქართული გამოცდილება და მეორეს ხრივ თქვა უკრაინული მენეჯმენტი, ფინანსები და სახსრები, რომელმაც შეიძლება უკრაინულ ბიზნესთან ერთად გაიტანოს ქვეყნის ფარგლებს გარეთ ქართული პროდუქცია. ამიტომ ეს მაგალითები საკმაოდ არ იმიჯური თვალსაზრისით ქვეყნისთვისაც ძალიან მე ვთვლი რომ პოზიტიურია და მეორეს მხრივ ჩვენ ალბათ ხას მაინც ვუსვენთ ამ ჩვენს მრავალწლიან მეგობრობას ქვეყნებს შორის, რომელიც მაინც განაპირობს, რომ ეკონომიკაც არის, საბაზო ეკონომიკაც მიბმულია მაინც პირად ეს ურთიერთობები, რომელიც ახლა ყალიბდება ალბათ ჩვენს ქვეყანაში უკრაინულ და ქართულ ბიზნესებს შორის, დასაქმებელსა და დამსაქმებელს შორის, ადრე თუ გვიანდა ალბათ საკმაოდ ძალიან ადრე პერიოდში მოგვცემს შესაბამის შედეგს. კი, ნამდვილად არის, აი ერთ-ერთი მაგალითია, ნუ იგეგმება გავიდეს საექსპორტოდ. ის 30 პროექტი, რომელიც ქიაკავკასიამ უკვე დააფინანსა, ხო, როგორც ვიცი და რიგში უკვე არიან. მოგეთ კიდევ რა საბოლოო კითხვა და აი ამ თემებით, რომ ქიაკავკასიის საქმიანობა უკრაინულ ბიზნესების მიმართ ამოვწუროთ. კიდევ რამდენი პროექტის დაფინანსება იგეგმება? რა თანხაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი? ქიაკავკასიას ეტაპობრივად აქვს ეს გამოცხადება, ხა სერია მიდის ბიზნეს ტრენინგების მთელი ქვეყნის მასშტაბით, რადგან მათ ხელი შევუწყოთ სწორი საქმიანობის დაწყების და შემდეგ არის მეორე ეტაპი საგრანტო კონკურსის, დაახლოებით 900 მილიონ ლარზე მეტი იგეგმება ამ რო წლის ბოლომდე იქნეს ჩაშვებული და ალბათ იმედი გვაქვს, რომ 50-ზე მეტი პროექტს მინიმუმ დავაფინანსებთ, იმიტომ რომ ნამდვილად არის ერთი განაცხადის დროს დაახლოებით 70-მდე პროექტი შემოვიდა, ამიტომ ნამდვილად მოლოდინები დიდია. და თქვენ როგორც ამბობთ, 70-ვე გამართლებადი ბიზნესია. ძალიან დიდი მადლობა. სოფია, საინტერესო საუბრისთვის, რომ იყავით დილიდან. ჩვენთან ერთად წარმატებებს გესურებთ. თქვენ და ცხადია იმ უკრაინელ მოქალაქეებს, რომლებიც ჩვენთან ჩამოვიდნენ მათი სურვილით თუ უბრალოდ სხვადასხვა მიზეზების გამო და საქართველოში იწყებენ ბიზნესებს, წარმატებები მათაც. მადლობა კიდევ ერთხელ. სოფია ქამუშაძე, ქიაკავკასიის პროგრამის დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.